7 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საფრანგეთში ყველაზე დიდი ტერაქტი მოხდა. 2015 წლის ნოემბრის მასშტაბური ტერაქტების სერიაში ეჭვმიტანილი 20 პირიდან სასამართლო 19 დამნაშავე ცნო. Მათ შორის არის ერთადერთი გადარჩენილი ისლამური სახელმწიფოს წევრი სალამ აბდესლამი, რომელმაც კოორდინირებული თავდასხმები განახორციელა. Მას სამუდამო პატიმრობა მიესაჯა, რაც საფრანგეთის კანონმდებლობით ყველაზე მკაცრი სასჯელია. Abdeslamis garda 18 ბრალდებულიდან 6, რომლებიც ამ დროისთვის დაკარგულათან დაღუპულად ითვლებიან, მესაჯა ტერორიზმთან დაკავშირებული სხვადასხვა მუხლი, ხოლო ერთი გაასამართლეს თაღლითობის ბრალდებით. გადარჩენილები და მსხვერპლთა ოჯახის წევრები გადაჭედილი სასამართლო დარბაზიდან დაბნეულები და დაქანცვლები გამოვიდნენ. ეს იყო ცხრათვიანი მტანჯვალი სასამართლო პროცესი, რომელსაც სამართლიანობა უნდა აღედგინა. Რაც მნიშვნელოვანია, ჩვენ ქონდა დასამახსოვრებელი სასამართლო პროცესი, როგორც სამართლიანობის აღდგენის, ისე საკუთარი თავის გამოხატვის შესაძლებლობის თვალსაზრისით. Სასამართლოს გადაწყვეტილებამ გამოაშკარავა თითოეული დამნაშავის ბრალეულობა. Ხოლო ეს შემიძლია გითხრათ. Საფრანგეთში 2015 წელს ბარებში, რესტორნებში, ფეხბურთის ეროვნულ სტადიონსა და ბატაკლანის მუსიკალურ მოედანზე ტერორისტული თავდასხმების შედეგად 130 ადამიანი დაიღუპა. ეს საფრანგეთში ყველაზე საშინელი თავდასხმა იყო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ.